მიხეილ მესხის სტადიონი, სადაც შეკრებილი იყვნენ გულხურბალე გულშემატკივრები და ჩვენი ჟურნალისტი ელენე მირიანაშვილიც მათთან ერთად ადევნებდა თვალს და ეხა ის ემოციები, მუხტი, რაც სუფევდა ამ სივრცეში, სწორედ შეგვიძლია ვიხილოთ. მოლოდინებით. კი, კი, ცხადია. უსურვებს საქართველოს წარმატებას. საქართველოს უსურვებს გამარჯვებას. ნაკაც უსურვებ გამარჯვებას და რა თქმა უნდა საქართველოს ფორმაშია. გავიმარჯვებთ აუცილებლად. ჩვენი ბიჭები გამარჯვებენ, ულოცავ წინასწარ და მთელ საქართველოს გამარჯვებას უსურვებ. ძლევა ის აკურვალი იქნება მეორე. წარმატება. წარმატება, წარმატება და წინ ევროპისკენ. გავიმარჯვებთ. ველოდები ესე იგი გამარჯვებას და გამარჯვებას. მალადაც ბიჭებს, გამომარჯვა საქართველოს. არაფერი არ დასრულებულა, ჯერ წინ გვაქვს თავარი თამაში. საქართველოს გაუმარჯვა! სისხლის ბოლო წვეთამდე ვიბრძოლეთ ქართველებმა და მართლა ძალიან კაი თამაში იყო. ჩეხეთსაც დავამარცხებ და პორტუგალიასაც, თუ დიდი შემართება გვექნება. საქართველოს გაუმარჯვა! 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 კი წავაგეთ, მაგრამ რას იზამე ხა ყველაფერი? ხან მოიგებ, ხან წააგებ და იმედი მაქვს რომ შემდეგ თამაში აუცილებლად გავიმარჯვებთ. მაინც არ უნდა დამერდეთ და შემდეგებს აუცილებლად მოიგებთ. თავისუფლად შეიძლება და ამ თამაშის მოგება და მე მგონი რომ შეიძლება დანარჩენი თამაშების მოგებაც. უნდა მოგვეგო, მაგრამ არა უშოს. მაგრამ შემდეგ ხელს აუცილებლად მოიგებთ. საქართველოს გაუმარჯოს. გულშემატკივრობთ ჩვენს ბიჭებს და უეჭველი ვიცი რომ ან ჩეხეთს ან პორტუგალიას მოუგებთ. ჩვენ ისევ იგივე ენთუზიაზმით გავაგრძელებთ მათ მხარდაჭერას. მადლობა ბიჭებს. ბიჭებს უსურვებ აუცილებლად გამარჯვება ჩეხეთს. წინ კიდევ ბევრი თამაში გვაქვს და შანსი გვაქვს რომ კიდევ ვაჩვენოთ ჩვენი შესაძლებლობები. წარმატებები ბიჭებს. ბიჭებმა არაჩვეულებრივად ითამაშეს. პატარა ნენეს გული დაწყა, მაგრამ წინ ბევრი თამაში გვაქვს კიდე. ჩვენ გავიმარჯვებთ. საქართველოს გაიმარჯვებს. ჩემი აზრით, წინ გველოდება ყველაფერი და მოუგებთ ამ ორ თამაშს. შენთვის, შენთვის მერი, საფრის ბოლო ეტილია, შენთან, შენთანა ვარ, ნურაფრის ნურგეშინია. შენთვის, შენთვის მერი, საფრის ბოლო ეტილია, შენთან. შეთანავა ნურაფრის ნუგეშინია გაიღიმე აი ესე სილებლად გავიღიმე რომელიც ლაიტმოტივად გასდევს ცოტა გავთამამდით მგონი მალე